მაღალმთიანი ჯარაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახალხო დღესასწაული შუამთობა გაიმართა. შუამთობის დღესასწაული ადგილობრივ მოსახლეობას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა. მოწვეულ სტუმრებს შუამთობა მამუკა ბახტაძესთან ერთად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ თორნი გერიჟვაძემაც მიულოცა. დამსწრეებს სიტყვით მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. სიტყვით გამოსვლის დროს მამუკა ბახტაძემ საქართველოსთვის მთის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. შუამთობის ერთ-ერთი მთავარი ტრადიციის შესაბამისად ახლა დაქორწინებულ წყვილებს დაოჯახება მიულოცეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეებმა. შუამთობის დღესასწაულზე დოღი ჩატარდა და ფალავანი გამოვლინდა, ასევე გაიმართა შეჯიბრი მკლავჭიდში და სპორტის სხვადასხვა სახეობაში. სურს ეს ლამაზი დღესასწაული მიულოცოს უყველას, მინდა განსაკუთრებით მიულოცო ჩვენს მასპინძლებს, მინდა მიულოცო ჩვენს ბებიებს, ბაბუებს, ვინც ეს ლამაზი ტრადიცია შეგვინარჩუნა. ეს არის ზემი სიყვარულის და ერთადგომის. ძლიერი მთა ნიშნავს ძლიერ საქართველოს. აქედან გამომდინარე მთიან აჭარას აქვს განსაკუთრებული როლი იმ სტრატეგიაში, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ბევრი საკითხი, რომელიც საჭიროებს ჩვენს ჩარევას და პრესიერ რეაგირებას, რა თქმა უნდა არ დარჩება უყურადღებოდ. კურორტს აწუხებს ბევრი საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ტურისტების მოსაზიდად და ასევე განვითარების გეგმა, განაშენიანების გეგმა, როგორც ბატონმა პრემიერმა განაცხადა, უახლოეს მომავალში ექნება კურორტს და ჩვენ შევძლოთ მოვიზიდოთ როგორც ადგილობრივი ტურისტები, ასევე საერთაშორისო ტურისტული სეგმენტები.